ლავის ჩამოწოლის გამო შეჩერებულები ვართ. ლადო, ლადო. იბანავე, რამე რო იყოს? აკუჩი არ მაქვს გამოსაცვლელები წამოღებული. დასავლების შემთხვევაში გამოვიცვალე. მე მაქვს ლაპარაკი დელიკატური საკითხია, მაგრამ მოხდებით რა. მაგიტო ვერ გადახვდები, თორე ეს ჩემთვის არის, მე ვარ სურამულაზე გაზრდილი. სურამულა როგორც ეხებათ ყველაზე სწრაფი მდინარეების ხუთეულში შედის. განსაკუთრებით შავი ბოგრის პავარი გაიჭარია და იქ გავდივარ ყოველგვარი დაცვის გარეშე. ანუ ეს თვითონ პრობლემა შეგიძლიათ ზემოთა უყვეთ სურვით როგორც კალმახი? ბავშვობაში ალბათ იცით რომ კალმახას მეძახდნენ და მაგიტომაც ვიხარ. დიახ, რა თქმა უნდა. შემიძლია, მაგრამ არის ერთი დაბრკოლება, აქ არის წვეტიანი ქვები, მე შესწავლილი ვარ. ყვითვით ვარ ასული და კლაური, რომელიც არის სხვათა შორის ჩემი საყვარელი სიმსახურება, კლაური გამიჭირდება ქვების გამო თორე სურვის გამო. აი ეს წვეტიანი ქვები ძირითადად სად გაწუხებთ ხოლმე? კარგი კითხვა იყო, იქ არა ყოველ შემთხვევაში. არა, გასაგებია. ხო, აი კერძე რომელიც ყოფა აქცია. დაბილად არ არის სასწავლო თავში ჩემთვის. აჰა, გასაგებია. ხო, ისე იცოცხლეთ. ნუ თავი იმხელა გაქვს ბატონო ვლადიმერ რომ აუცილებლად შეგერჩევათ. რაც არ ვერ დავმალავთ. ვერ დავმალავთ, ვერ დავმალავთ. სხვადასხვა ძალიან საინტერესო ტენდენციაა გაზაფხულის ახალი კოლექცია თეთრი უერთდება შავს. ეს გაზაფხულის კოლექცია? კი, გაზაფხულის კოლექცია. გაზაფხული ზაფხული. არა, ეს არის გაზაფხულის კოლექცია და ზაფხულის კოლექცია არის ზემოთ თავში ახლა დაახლოებით მხოლოდ შავი მოდის ზემოთ. ეს არის გაზაფხული. ეს არის გაზაფხული. გასაგებია, გასაგებია. ნო.